მოგესალმებით. დღეს მე ვარ შუშუნას ოიცე და მე ვისაუბრებ დღეს მარკეტინგ გეგმაზე. ანუ დღეს ვსაუბრობთ 1000 ქულაზე, უფროსი ლიდერის სტატუსზე და 12%-ზე. არის 12%-ის, ანუ უფროსი სტატუსის გაკეთების ორი ვარიანტი. ეს არის 12%-იანი პირველი ჯგუფი, როცა პირას აკეთებს ლიდერი 100 ქულას. პირველ ხაში ყავს 3 ლიდერი ჯგუფი, პირველი ლიდერის ჯგუფი შეადგენს 600 ქულას, ანუ 9%. იქიდან უფროს ლიდერს 12% რაღაც აქვს, 12%-ს გამოვაკო 9, ამ ჯგუფიდან ამოდის მხოლოდ 3%. მეორე ლიდერი, რომელიც ყავს მას პირველ ხაში, ეს არის 200 ქულიანი ლიდერი. 200 ქულა, ეს არის 6%, 12%-ს, რომელიც აქვს უფროს ლიდერს ნატას, 12%-ს რო გამოვაკლოთ მისი მეორე ჯგუფის 6%, მასთან ამოდის მხოლოდ 6% 200 ქულიანი ჯგუფიდან. რა შეეხება მესამე ჯგუფს, ესეც 200 ქულიანია, ნატას ამოდის ამ ჯგუფიდან მხოლოდ 6%. ანუ ჩვენ ვთქვით, რომ ქულების რაოდენობა მრავლდება, მაგალითად 1000 ქულა მრავლდება 2-64-ზე და მრავლდება 12%-ზე. მიახლოებით ეს იქნება ნაკლები ვიდრე 300 ლარი, იმიტომ რომ 600 ქულა მიაქვს თავისი პროცენტი 9%, 200 ქულას მიაქვს 6%, მეორე 200 ქულასაც 6%. აქედან გამომდინარე, ეს იგი უფროს ლიდერს ექნება ამ პირველ ვარიანტში უფრო ნაკლები, ვიდრე მეორე ვარიანტში მოცულობითი ფასდაკლება. 100 პირადი 100 ქულიდან მას ამოსდის 12%. ახლა რა შეიძლება მეორე ვარიანტი. უფროსმა ლიდერმა გააკეთა პირადი 50 ქულა. ეს აუცილებელი პირობაა, თუ კი 50 ქულა არ იქნება პირადი მოცულობა გაკეთებული, ამ შემთხვევაში არანაირი მოცულობითი ფასდაკლება არ მოუვა. მოიყვანა ძალიან ბევრი ბიზნეს პარტნიორი, ხედავთ თქვენ რომ რამდენი ბიზნეს პარტნიორი ყავს მოყვანილი. ამ ბიზნეს პარტნიორებმა მოიყვანა თავისი ბიზნეს პარტნიორი, მაგრამ არცეც არ აქვს გაკეთებული კონსულტანტის, ან უფროსი კონსულტანტის სტატუსები, ან ლიდერის სტატუსი. ყველა არის ჩვეულებრივი ფასდაკლების მქონე მომხმარებელი. აქედან გამომდინარე, ყველა ამ მის მიერ მოყვანილი ფასდაკლების მქონე მომხმარებლებისგან მას ამოსდის 12%, როგორც მისი 50 ქულის 12%. აქ 1000 ქულას ვამრავლებთ 2-64-ზე, ვამრავლებთ 12%-ზე და ეს იქნება მიახლოებით 300-დან 400 ლარამდე. წარმატებებს გისურვებთ.